მამიკო, ეს მამიკო, მე რომ ფეხსაცმელი და კაბა სიყვარულის ღმრის სახელზე რო გამომიწერა, მე მგონი ისა, მოგესალმებით ძვირფასებო. 15 აპრილი ხო იყო სიყვარულის დღე და იმის სახელზე მამიკომ გამომიწერა ფეხსაცმელი მე და კაბა 50 ლარის ფარგლებში რაც გინდა მითხარიო და ტემუზე იცით ტემუს ფასები. ეს ჩემია. შენ კაბა. ეს ჩემია. ჩემია. აა შენ კაბა ვარდისფერი. ესეთია. ადასთვის ეს კაია დედიკო. ჩავიცვე. ეხა ვერ ჩაიცმე. დიდი გექნება ის კი არა, უყურეთ როგორ იწელება. 5 და 6 წელი მივუთითე, მაინც ცოტა დიდი მივუთითე. კარგია, ისა ცივი, ხო? აუ, ჩემმა ყავდა. კაი, არა უშავს, ცოტა წყალი იყო. ხო, ეს გამოწერა. ჩემი ბოთლია. ბოთლი არაა ეს, დედა, ეს არის ცხვირისთვის. ა, ცხვირისთვის. ასე წყალს ფიზიოლოგიურს რო ჩაასხამ. აი. აი ასე. ცხვირში. ხო. ხო. და მოკლედ შპრიცით რო ვწყალობთო, ეს ჯობიაო და ოთხლარად იყო ის. ეს ჩემთვის ბოტასები, მე არ მიყვარს დიდად ბოტასები, იცით თქვენ, მაგრამ დედიკო, შენ მე რო გამოგიწერე ის ჯერ არ არის, დაიცა. ისიც მოვა დღე-დღეზე. აი ესე გამოიყურება რამე ესეთი გასაგიჟებელი არ ვიცი, ჩემთვის არ არის. რატომ არ ვიცი, იმიტომ რომ არ მიყვარს თუ რა არის, ვერ გავიგე. დედა. 38 ზომა ძალიან თხელია. დედა. აი ძალიან თხელია, რა ვიცი. ხო დედა. აი რა თქვა შენთან? რა თქვა? ანუ ჩემი ეს ერთი ბოტასები რომ მქონდა, მე რომ მიყვარს ის გაფუჭდა და ამიტომ კალოშები ვითკეტები გაცვიაო და არაფრით მაგას მირჩევნია მეთქი რამე კაკიები გამომიწერო და არაფრით არ გამომიწერა და მოკლედ ნახოთ ერთი ეს როგორ მომიხდება ეხა მე. რას ვერ ვიტან, იცით? აი ეს ენა რომ იმაშვრება. რა ვიცი, მე მგონი ცუდი არ არის. არა, ძალიან ლამაზია. რავი, მე მგონი ცუდი არ არის. მერე გაჩვენებთ დღეს ეხა ამით წავალ. ფეხსაცმელმა მომისწრო. ხო და მოკლედ, კაია, რაღაც ძალიან მსუბუქია. თითქოს და არ გაცვი არაფერიო. ნახოთ. რას ვერ ვიტან, იცით, აი ეს ენა რომ ასე ტრიალებს და ასე გაცვია ადამიანს. ხო, ეს თავისია რაღაც. ახ ის მე რომ მომცა ისეთია თავისთვის, უფრო დიდი ზომა გამოწერა, ეს 13 ლარში იყო ძვირფასებო, 2XL გამოწერა. და გვეცვება ერთნაირები. ქვემოთ კი აქვს რეზინა, მაგრამ ძალიან დაშვებულია, რა ვიცი მე. ძალიან ისეა, არ უჭერს. და ეს არის ის კაბა, აბა თუ მომეწონა, მეტი არაფერი არ არის. ეხა ამის გასაზომად მე არ მცალია. ხო და აი ესეთია. სტილი იგივეა, რაც მაცვია ხოლმე, ისედაც ხედავთ, აი, ჩაკერილი პლისე თუ რა ვიცი რას ეძახიან ამას, უკანაც ეგ აქვს. ატლასია მე მგონი ეს ოდნავ სქელი, ის მთლად თხელი და უხარისხო ატლასი რო არის, ის არ არის და ეს მიკვირს ოცლარად როგორ იყო. გამოვიწერე ესი, მე მგონი. სადაა? ესი გამოვიწერე, იმიტომ რომ მე რო ვერ დავიკლო ამ XS-ებში ვერ ჩავეკვეხები და. ეს რა ვიცი, პატარა მომიჩვენა და ამიტომ ეს ირა მოვიწერე. მოკლედ, მერე გაჩვენებთ. აი, ესეც ასე. კაი, აქ ჩავდოთ ეხლა ეს. ბოდეს ველოდები და უნდა წავიდეთ ქალაქში. პურები უნდა გავარიგო. ამას გადავაგდებთ, თორემ მერე ყველგან ესყრია. ეს იყო და ეს სულ. ხო, ეხლა ჩემ ხელფასთან დაკავშირებით. ვერ გავიგე ხალხო რა ხდება. სადღაც ჯამში ამ ორი თვისას რო ველოდებოდი, მქონდა მე 58 და 43 მე მგონი. ხო და ველოდებოდი სადღაც 90 ევროს სუფთას მაინც და წარმოიდგინეთ 77 ევრო დამერიცხა. ანუ ნახეთ, ძალიან ბევრი მომაკლდა. ამას მერე, იმიტომ რომ არ წუწუნებ და არც არაფერი, უბრალოდ მიკვირს და მაგიტო ვიძახი. ამას მერე დღეს მე შევალ ჩემს YouTube სტუდიოში, თქვენ გაჩვენებთ იმ ორი თვისას. იმ ორი თვისას კი არა, ეგ თვეების ჩამონათვალით არის და ისედაც სხვა თვისასაც ნახავთ, მაგრამ მაინც იმას გაჩვენებთ, იმიტომ რომ არ ვიტყუები და არ ვწუწუნებ არავისთან, არა, უბრალოდ ჩემთვის ისიც საქმეა. აი ამის თქმა მინდა, მაინც კარგია ესეც. და წარმოიდგინეთ, აი ამდენი არასოდეს არ მაკლდებოდა, მაკლდებოდა 5 ევრო, 3 ევრო, მეტი არა. ეხლა კიდე წარმოიდგინეთ, ძალიან ბევრი მომაკლდა, 77 ევრო რა არის? არაფერი არ არის. რატო მომაკლდა ამდენი? რატო akლებენ ამდენს? ერთი ვის ვკითხო, რომელიმეს რომ მივწერო, რა ვიცი, მერიდება კიდევაც და რაც არის ეგ არის რა, ხო ვერ შევცვლი მაინც ვერაფერს. მანამდეც ხო თქვა, მაგალითად, მადი ამბობდა, მადი ჩემზე ბევრად ადრე მოვიდა YouTube არხზე და შეიძლება მე რახან გვიან მოვედი, გვიან დამეწყო ეს ამდენის ჩამოჭრა, შესაძლებელია ასეც იყოს. არ ვიცი მოკლედ, მაგრამ ძალიან ბევრი მომაკლო, ამდენის მოკლებას არ ველოდი. ამდენის მოკლებას არ ველოდი. ცუდია ძალიან. ისედაც რაღაცას იმაშვება ადამიანები, ძლივს და ესენი კიდე ვაიმე ყველგან ერთნაირად ხდება ხალხო. ყველგან ერთნაირად. გადასახადები. ყველგან ერთნაირად. კარგი, რაც არის ეგ არის, მაგრამ იმას გაჩვენებთ მერე რო არ იფიქროთ, რომ აი ტყუის, არასოდეს არ ვტყუი, იცით თქვენ და ყოველთვის ესე გულახდილად ვაჩვენებ ხოლმე თუ რაც ირიცხება ან როგორ ხდება და ასე შემდეგ. ასე რომ, რა ვიცი მეტი რა გითხრათ. კაი, ეხა ამათ ვაჭმევ. ყველაფერს ის ჯობია. მე დილით გოდე რო გავაცილე ლობიო წუხელ გავარჩიე, გავრეცხე, ჩავალბე და უკვე მოხარშულია. ხახვიც მოვთუშე, ქონდა რის უნელით და ყველაფრით და მიდევს, მაგრამ ვერ მოვასწრებ, იმიტომ რომ ცომი გამოვიტანე, აგერ მიდევს, გაყინულია. ამათ ლობიანი რო გამოვუცხო, მაგას ვერ მოვასწრებ. მერე, ეხა მაქვს, ფაფაც მაქვს გაკეთებული, კვერცხიც შემწვარი მიდევს, რომ მოინდომონ მეთქი, მოითხოვონ თქო და ჩაის მოვადუღებ, გეგამ ჩაი მინდაო მითხრა. ახ, აქ ჩავასხიმე ბევრი წყალი. წყალი რო შეწყდეს მეთქი, ყოველთვის იმას ვშვრები, რა ქვია, ვავსებ. ხო და მოკლედ მე კმაყოფილი ვარ ეხა. 14 თებერვალს რახან მუხრანი არ აღიარებს, მაგრამ მომავალი წლიდან მეც ვაღიარებ, იმიტომ რომ ყველა აღნიშნავს და მოკლედ მომავალი წლიდან მეც ვაღიარებ, მაინც თითქოს ისე არის დაწესებული, რომ სიყვარულის დღეთ აღიქვამს ხალხი. მე კიდე 15 აპრილი რახან შენ არ აღიქვი მეთქი ეს 14 აპრილი, ფებერვალი და არ აღიარებ მეთქი რომ სიყვარულის დღე, 15 აპრილი არის სიყვარულის დღე და მაშინ ველოდები საჩუქარს მეთქი და მაშინ იყო რომ ეს და ეს ამარჩევია. მუხანის უყვარს ბოტასები, რომაცია მაგალითად და სულ მეუბნება რომ თუ გინდა ერთნაირებიც ვიყიდოთო და ასე შემდეგ და ერთნაირებად ჩავიცვათო. დღეს ისედაც ყველა მიცით რომ გოგო ბიჭი რამ გაყო რა ვიცი, ყველას მაინც ერთი და იგივე აცვია, კეტასები გინდათ თუ ბოტასები. ასე რომ 38 წერია და ზუსტად უყურეთ, ზუსტად ჩემი ზომაა. თან ეხა მაცვია მე ძალიან სქელი ნასკი. უნდა ვიყიდო რამე თხელი. ეგ ტემუზე არის ძალიან კაი ნასკები, ეხა ამ ხელფასს ბიჭებისთვის გოდეს არა აქვს და ძალიან დაუპატარავთ და მომატებულია, იცით და ისედაც მე რო არ გითხრათ, ისედაც მიხვდებით, რომ შარშანწინდელი, იმიტომ რომ შარშან არ მიყიდია შორტები. არა, მე მგონი ერთი ვიყიდე გვერდებზე იმით, ხაზებით. ხო და მოკლედ მე მჭირდება უფრო აი იქ რო გამოადგება კიკბოქსისთვის ფეხს ადვილად რო აწევს და აი ესეთ რაღაცა სპორტული რამე შორტი. კიკბოქსისთვის რაც არის განკუთვნილი, ეგეთები ვნახე. ქვემოთ თითქოს რაღაც აქვს და გარეთ კიდე. ჩხუბის დროსაც აცვიათ, რა ვიცი რა ვუწოდო მაგას, არ ვიცი, მე მგონი მაინც შორტები ქვია მაგას, თუ ვითშოვე გოდეს ზომა, მაგრამ მე მგონი XS-ი მოუხდება გოდეს, იქნება XS-ი მაგის ზომა. XS, ანუ დიდი ზომები არის, XS-იდან იწყება. რო გამოვუწერო XS-ი. კი აქვს იმას ეხა ტრაკი ჩემსავით. ხო. მოგწონს დედიკოს ბაჩები? არა? რატო? ის სანდვიჩი ეს ძველია. არა დე, ეს ფერია უბრალოდ, ძველი არ არის. რატოა დედა ძველი? ეს გოლდენალი. ხო. და სად უნდა ჩავიდე ეს? ბებია, ბებიას. კაი. ქუსლიანებიც ხო გაქვს? მე ისფერი ქუსლიანები არ მაქვს. როგორ არ გაქვს? შევინა ვარდისფერი რაც უნდა, წითელი ხო გაქვს? მერე უბრალო ბაცანოჩქებსაც გიყიდი. მოვიდა ეხა ზაფხული, ყველაფერი დასაყრელი და ისევ განსაახლებელი მაიკები თუ რაღაც რაღაცეები, მოკლედ რაც არის, ეგ არის. ჯერ მაინც ადრე არა მოესწრება. ეხა ივნისი, 4 ივნისი, მოკლედ მაისის ხელფას არავისთვის არაფრისთვის არ სცალია, იმიტომ რომ ის კაციც ჩამოდის, სადღაც ორი თვე გამოდის, ხალხო? ჩემი ფერია. ხო, შენთან შეინახე ის, ამას ჩემკენ შევინახავ. კაი. იმიტომ რომ 4 მარტს ჩამოვიდა, 4 აპრილი და 4 აპრილი, 4 მაისი, არა, კი გამოვიდა სამი თვე, 4 ივნისი. კი, სამი თვე გამოვიდა, მაგრამ ეგ არის ხელფასობას არ უწევს. და მაისის რო უნდა გადადო. No worry. I don't want to get in the fire. შენს უქაროში, უჯრაში, შენს კარადაში შეინახე. მოკლედ ამ ხელებს ჩავიცმე. ამასთან და ამას მერე გაჩვენებთ. კაი, წავედი ეხა გავიქეცი და მოვალ მერე.